ჭირდება როგორც ჩანს ეს ფეხბურთელი, ძალიან ნიჭიერი მოთამაშეა გიორგი კუცია. დაარტყა და უამაზესი გოლი გაიტანა 1-0. არ არის ნინუა და არ არის პრობლემა როგორც ჩანს და ეროვნული ლიგა. Ну, რა დარტყმა გამოუვიდა აქ გიორგი კუციას. აი არა, ნინუა, მაგრამ სამაგეოდ კუციამ შეასრულა შესანიშნავად ჯარიმა. ესეც პირველი გოლი გარანტინის შემდეგ. ასეთი უნდა იყოს პირველი გოლი, რომელიც გავა. ამახებულ ჩემპიონატში შესანიშნავი დარტყმა იყო ჩემპიონატის განახლების მერე. Ну, კიდევ არაერთი შეხვედრა გოლის ამ ტურში ჩაწოდება საჯარიმოში და 2-0. 2-0 დინამოს უპირატესობა უკვე ძალიან სერიოზული ხდება. თორნიკე კაპანაძის გოლი. პაპავამ გადაიტანა, ძალიან კარგი დაინახა იქ. საკმაოდ დიდი სიურცე ჩავარდა დაცვის მარჯვენა ფლანგი. საბურთალოსი ძალიან მარტივად მიუახლოვდა საჯარიმოს ბუღრიძე და ხელს არავინ არ უშლიდა ისე ადვილად გააკეთა ეს საგოლე გადაცემა. კაპანაძეც მარტო იყო მერე. შვენიერი პასი იყო, ძალიან ზუსტი და ტორპედო გახდა ჩემპიონი, ბოლო ტური გახსოვთ ალბათ საოცარი მატჩი. დინამოს და ტორპედოს შორის, როცა მოიგერთნოლი. ტორპედო მაქვს მესამე გოლი უნდა გავიდეს და გადის კიდეც. 3-0. ძალიან დიდი ნაბიჯი გადადგა დინამომ უკვე გამარჯვებისკენ. ხო, 3 ბურთის სამოკაჩვა აქვს აბურთალოსთვის. მithuetes თამაშს თუ გავითვალისწინებთ, როგორ მიდის, ძალიან რთული იქნება და ესაც ბუღრიძეს ამ ხელსხვაობით ამარცხებს გუნდს, რომელთანაც პრინციპში ფავორიტი არისო, ხო? ამ შეხვედრაში ისეც რთული იყო ფავორიტის დასახელება და რასაკეთებენ? აა, დაცვაში ძალიან ცუდად თამაშობს საბურთალო. თამაში, რა კარგი პასი გააკეთა ქიმაძემ, ეს გასაგებია, მაგრამ ასე არ უნდა დატოვა ხა კარტა. ორივე გოლი მეორე ტაიმში ძალიან მარტივად გაიტანა დინამომ. ხელს